როგორც მოგეხსენება, GDS ექსპედიცია ყოველკვირას გამოდის ქალაქგარეთ, არც ეს კვირაა გამონაკლისი და დავიძარეთ. მე თქვენ ახლა აგიხსნით ზუსტად სად ვიმყოფებით და სად იქნება ჩვენი ბოლო წერტილი, სად უნდა მივიდეთ და რამოდენიმე ადგილს გაჩვენებ საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც მე შეგიძლია თქვენ მეგობრებთან ერთად წამოხვიდეთ. Და ეს ლამაზი და საინტერესო ადგილები თავის ისეთი მისტიური და მითიური ამბებით, რა თქმა უნდა, გაიხსენოთ და თავადაც ნახოთ. აი ეს არის ჩემი რუქა, რითაც დღეს ხელმძღვანელობთ. ეს არის ბორჟომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ტერიტორია, ნუ დაახლოებით. ჩვენ ვიმყოფებით აი ზუსტად აი ამ ადგილას, სადაც მონიშნული მაქვს ვარსკვლავით და ჩვენი ბოლო წერტილი დღეს იქნება სოფელი ნუნისი და ის ბერების გამოქვაბული, რომელზეც ძალიან ბევრი ისტორია. ამბობენ იმასაც, რომ იქ ნოეს კიდობანია, ამბობენ იმასაც, რომ იქ ძალიან ბევრი დარბაზები აღმოაჩინეს და ძალიან ბევრი დარბაზის კარი გაიღო და ერთ-ერთი დარბაზის კარი არ გაიღო, იმიტომ რომ იქიდან ესეთი ძალიან საშინელი კნესის და ტკივილის ხმა გამოდიოდა და ამტკიცებდნენ იმასაც, რომ რა თქმა უნდა ეს იყო ჯოჯოხეთის კარი. მაგრამ ნუ ამაზე ცოტა მოგვიანებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით აი ამ ადგილას. აქედან პირველი ჩვენი ლოკაცია იქნება დევების ხვრელი. მე აუცილებლად ავალთ ვახანის ციხეზე, რადგან ძალიან ლამაზი ადგილია და მე ვახანის ციხიდან უკვე ხელმარჯვნივ გადმოვხვდი და მივალთ ნუნისის მამათა მონასტერში. რა თქმა უნდა, იქვე არის ის ბერების გამოქვაბული, რომელზეც გეუბნებოდით. მოკლედ გავიაროთ ახლა ერთ გზა ერთად, ნახოთ ეს ლამაზი ადგილები და რა ვიცი, მე დარწმუნებული ვარ, რომ მე მომეწონება და რა თქმა უნდა, თქვენც მოგეწონებათ. წავედით. აი რატო ამკიცებ ხოლმე, სულ რომ ფეხიცი არ ურჯობია. ისე სანამ დევის ხვრელამდე ავალთ. არ რაღაცა მონაკვეთი რისი გამოვლაც, მანქანით შეგვიძლიათ, მაგრამ ჯობია რომ ფეხითი არო და ესეთი ადგილები დაათვალიეროთ. აი აქ არის ყორე, კაცმა არის ეხლა ეს ყორე რამდენ ათწლეულს მოიცავს. და ეს მიგვინიშნებს იმაზე, რომ აქ ძველი ნამოსახლარია, აქ ხალხი ცხოვრობდა, ხელით გაკეთებულია და უკვე ხავსი აქ მოდებული. ბებერი ყორეა. აი ესე ჩვენი დევების ხვრელი. დაახლოებით სიგრძე ამ ეტაპზე აქვს 30 მეტრი. მაგრამ ამბობენ იმასაც, რომ ეს ხვრელი უკავშირდება გვირაბს, რომლის სიგრძე დაახლოებით 15 კილომეტრია. სხვადასხვაშორის არ არის ესეთი უმნიშვნელო ადგილი ეს, რადგან აქ არის აღმოჩენილი ქვის ხანის იარაღები, საბრძოლო იარაღები, რომლის ამ ეტაპზე ხარაგაულის ისტორიულ მუზეუმში ინახება. არ შეიძლება მე გვერდი აუვარო ხამურას, რომელიც ასე ეულია აქ და კანკალებს. აქ არის სიმაღლე დაახლოებით 50 სანტიმეტრი. დაწოლილ მდგომარეობაში გვიწევს გასვლა. აი ეს არის ის პატარა გასაზრომი, რომლითაც ალბათ რაიმე ისევ სივრცეში გავდივართ და რომელიმე გვირაბს უკავშირდება ეს ხრმული. ეხლა ვეცდები რომ ნაწილი მაინც ნახო იმ ადგილის, რომელიც ჩანს. აი ხარ ცხოველების ძვლები ალბათ შემოსული და შემდეგ უკვე გზაბნეული. მე ხედავთ რომ რაღაც გასასვლელი არის. უბრალოდ ახლა არ გვაქვს საშუალება რომ გავიდე ბოლომდე. არც სპეცახჭურვილობა მაწვია ისეთი რომ ვთქვათ დაცული ვიყო. დევების ხვრელი ნახეთ და ახლა გავაგზავნოთ ჩვენი მოგზაურობა. წავით. აი ესე ვტოვებთ ახლა ჩვენ დევების ხვრელს. წინ კიდევ ძალიან დიდი გზა გვაქვს და ჩვენ რუქას გადავხედოთ. აქედან სხვათაშორის ეს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის მიდამოები ძალიან კარგა ჩანს და არის მთარკინის ჯვარი. ეს არის ზღვის დონიდან ყველაზე მაღალი ადგილი, 2429 მეტრზეა. ახლა აქედან კარგად არ ჩანს, თან იქეთ ღრუბლებია, მზეც ისე ურტყამს. არ ვიცი დღეს თუ მოვახერხე ხეი გასვლა, რაღაცა მეეჭვება, იმიტომ რომ შეიძლება თოვლი იდოს. ყოველ შემთხვევაში ახლა მე რკინი გზას გავუყვები. ვახანის ციხესთან უნდა მივიდე და მე რა თქმა უნდა ჩვენი საფინალო მომენტი ნუნისი.
და მეორე მითიური ისტორია. წავედით. აი ესეც ესე დევების ხრელს გამოვცდი, თუ ბილიკს გამოუყვებით ფეხით. Мере შეგხვდებათ გადმოსასვლელი ხიდი და ხვდებათ ტრაფარედი დაბა ხარაგაული, მაგრამ სანამ ვახანის ციხემდე მივალთ, აქ არის ხარაგაულის ციხე. რა თქმა უნდა, ყველა ციხე საქართველოში თავდაცვითი დანიშნულება ჰქონდა და რა თქმა უნდა, ამ ციხეს აკანთებდნენ ცეცხლს, ეს ცეცხლი ნიშანს აძლევდა ჩხერის ციხეს და ჩხერის ციხე რა თქმა უნდა ვახანის ციხეს. ეხლა ავიდეთ, აქ არის ძალიან საინტერესო ადგილი, ძალიან საინტერესო ციხე, სადაც არის ჭურები თურმე და ყველა ერთად ნახოთ და მერე გაუდგეთ გზას. Მოკლედ, აი ვერ წარმოიდგენთ როგორი ლამაზი ადგილია. აი შემოხვალ თუ არა ბილის გამოყვებით, პატარა მდინარე ჩამოდის ოკიშურა, ოკიშურას გადახვალთ და მოყვება აი ულამაზესი ბილიკი, რომელზეც კდეგად მოყურებს თავზე. თქვენ ხედავთ ეხლა როგორი სილამაზის გავლა გიწევთ. ამას ვერ აუვლით გვერდს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ლამაზია და ახვალთ პირდაპირ ციხესთან. GDS ექსპედიცია მიდის ხარაგაულის ციხისკენ. წავედით. ამოვედით ხარაგაულის ციხეზე და მე მინდა განახოთ ის აბანოს ტიპის ავზები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რომ ამ სიმაღლეზე წყალი საიდან ამოქონდათ. იყო რაღაცა რესურსი ალბათ ტუნელის საშუალებით და წყალიც ამოქონდათ. ასევე არის წარმოდგენილი აქ ჭურები. რამოდენიმე ჭურია, ბევრი ამოვსებულია, მაგრამ ერთი კარგად არის შემონახული. აი ამ ჭურს ყელიც აქვს თავისი და საკმაოდ დიდი ჭურია სხვათა შორის. აუ თქვენ ვერ წარმოედგენთ რამხელა სიმაღლე აქედან და რამხელაზე აგებული ეს ციხე. მე ნამდვილად გაუჭირდებოდა შემოსეულ მტერს ესე ადვილად აქ მოსვლა და რა თქმა უნდა ქართველი მეციხოვნეები აქედან თავიანთ იერიშით ხვდებოდნენ მათ. ხარაგაულის ციხიდან დავიზარეთ სოფელ ვახანისკენ. სხვათა შორის თუ გადაწყვეთ აქ წამოსვლას არ გირჩევთ ფეხით, რადგან ძალიან დიდი გზა, 20 კილომეტრია და ახლობით არც მსუბუქი მანქანით, იმიტომ რომ გზა ცოტა არ იყოს რთულია. სოფელ ვახანში შემოვედი და დაახლოებით 800 მეტრი დაგვრჩა ვახანის ციხემდე. ძალიან მაგარი სოფელია, მიუხედავად იმისა, ახლა ხალხი არ არის, დაცლილია. ამბობენ რომ ზამთარში უფრო ნაკლებად ამოდის აქ ხალხი და ძალიან ისეთ საინტერესო სახლები დგას. ზოგიერთ სახლი რაღაცით ბახმაროში წამოჭიმულ სახლებს მაგონებს. ო, ნენელა უფრო რთულდება ასასვლელი გზა ციხისკენ. მოკლედ აქ მაინც ზაფხულში ჯობია წამოსვლა, მაგრამ არიან ადამიანები, ჩემნაირები, ვისაც ზამთარშიც უყვარს ხეტიალი. ესე დიდი ხანია ესე არ გამჭირვებია. სიარულე ეტყობა, ძალიან დიდი აღმართია. დაახლოებით 200 მეტრი დამჩა. და არის ასრულდა ოცნება. ხალხო, თქვენ არის იქ რა სილამაზეა. ამოვედით, აი რაღაცა 50 მეტრი დარჩა ვახანის ციხემდე. ძალიან მაღლობზეა და ისე რა მაინტერესებს. აი აქ შემოსული კაცი შემოსევისთვის ასაოხრებად, აი ამ სიმაღლეზე რომ ამოხვა, აი ამ სილამაზეს რომ ნახავ და მერე კიდე ომის ნერვი გაქვს, ხო? აი აქვე იყო მოსაკლავი და ძალიან ბევრის განეგმირა აქ ჩვენი მტერი. ძალიან ბევრ შემოსევას გაუძლო ვახანის ციხემდე. ეხლა მე მინდა ამდე ლაპარაკს. მაგრამ ვახანის ციხე ახლოდან გაჩვენოთ. ავედით ეხლა. ჰუ! აჰ! ჰუ! აი ეს ჩვენი ვახანის ციხე და აი ეხედან არაჩვეულებრივ ხედიშნობა, აი თეთრად მოფენილი თოვლით რაც არის. ეს არის ბორჯომ ხარაგაულის პარკის ტერიტორია და აი აქეთ ალპური ზონა ლომისთა, რომელიც ზღვის დონიდან დაახლოებით 2188 მეტრია თუ არ ვსვდები. ძალიან უცნაური ციხეა, სხვათა შორის
არსად არ მინახავს ესეთი ციხე, რადგან ეს არის მთავარი ნაგებობა, რომელსაც გალავანი აქვს შემორტყმული. გარს და შესასვლელი არ აქვს. ალბათ ქალებს და ბავშვებს აფარებდნენ. ეს არის ერთადერთი სარკმელი, საიდანაც შეიძლება შევიდე და იმედია არ დამძრახავთ. ახლა აქედან რომ შევდივარ, ძალიან მაინტერესებს. ესე ჩვენი ვახანის ციხე შიგნიდან ალბათ აქ ადრე კიბე იყო ქვის და ზემოთ ადიოდნენ და იქიდან იცავდნენ საცეცხლურებიც იქნებოდა. ეხლა ეს ყველაფერი მიწით არის ამოვსებული. ძალიან საინტერესო შემოსასვლელი აქვს, რომელიც ერთხელ კიდევ მინდა გაჩვენოთ. აქ ალბათ იყო ჩასაშვები კიბე, რომელსაც მერე ამოწევდნენ ზემოთ და ძალიან საინტერესო საკეტები აქვს. თითქოს და კარი იყო ჩამაგრებული, ან ურდული, რომლითაც იკეტებოდა და თითქმის შეუძლებელი იყო აქ შემოღწევა. მოკლედ ხარაგაულმა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. Ну ახალის ციხემ ხო საერთოდ სამწუხარო ნუნის დღეს ვერ ვასწრებთ, მაგრამ არაუშავს გული არ უნდა დავიწყვეტო არც მე და არც თქვენ, რადგან მე დღეს დავჩები ხარაგაულში, გავივლი ხარაგაულის ქუჩებში, კამერების გარეშე მარტო დავათვალიერებ და ხვალდილას გავუდგები ნუნისის გზას. ასე რომ ეხლა წავედი ხარაგაულში.